აგრო და აგროტურიზმი არის ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის მომავალი, ასე მიიჩნევს ბანკირი, ამჟამად ფერმერიც. K&G Hospitality-ის დამფუძნებელი და მართველი პარტნიორი. ქეთი დოლიძე, რომელმაც პარტნიორებთან ერთად ბიზნესი გაგანია ლოკდაუნის დროს, სრულიად გაუგებარი ბიზნეს პერსპექტივების ვითარებაში წამოიწყო და აგერ საგურამოში 2000 კვადრატულ მეტრზე ფართოზე მარწყვის სათბური გააშენეს, რომლის საერთო ინვესტიცია 350,000 ლარს შეადგენს. აქ მარწყვის კრეფა მთელი წლის განმავლობაში თითქმის ყოველდღიურად მიმდინარეობს, თითო მოკრეფაზე რაოდენობა 100 კილოგრამს შეადგენს და ბაზარზე მაგემეს ბრენდით ოპერირებს. ბევრჯერ დამიგემია არ შემშლია, მეგობრებო, მაგემე ქვია ბრენდს, ხო და ჩემს მეგობრებს და მათ მორიგა არაჩვეულებრივ წამოწყებას მხოლოდ ქართულის რუბრიკის ფარგლებში. საგურამოში მარწყვის სათბურს ტრადიციულად ჩვენი ჟურნალისტი სალომე ჭიპაშვილი სტუმრობდა და კომპანიის გეგმებზე სიუჟეტიც მოგვიმზადა. მე ვარ ქეთი დოლიძე, K&G Hospitality-ის ერთ-ერთი დამფუძნებელი. ჩვენ ვაწარმოებთ მარწყვს ბრენდით მაგემე. იდეა აგროს მიმართულებით რაიმე პროექტი რომ გაგვეკეთებინა გაჩნდა შარშან მაისში, როდესაც ყველანი ვიყავით ლოკდაუნში. ვიფიქრეთ, რომ ეს იყო ახალი გამოწვევა, ეს პერიოდი უნდა გამოგვეყენებინა, რომ გვენახა, გვეცადა აგვეღო გარკვეული რისკები, საკუთარი თავი გამოგვეცადა რაიმე ახალი მიმართულებით და ივლისში დავიწყეთ სათფორის მშენებლობა. რატომ მარწყვი? იმიტომ რომ ამ ხარეში საკმაოდ კარგი ნიადაგი არის, რომელიც ხელს უწყობს კენკრავანი კულტურების მოყვანას და აქედან გამომდინარე შევარჩიეთ აქცენტი იმ კულტურაზე, რომელიც მთელი წლის განმავლობაში უნდა წესს მოიარობდეს და ამის დიდი მოლოდინი გვაქვს. არის ძალიან სასარგებლო, არის ერთნაირად სასარგებლო როგორც ბავშვებისთვის, ასევე ზრდასრულებისთვის. მარტყვის სათფორი არის 2100 კვადრატულ მეტრზე გაშენებული. ჯამური ღირებულება პროექტის არის 350,000 ლარი. პირველი მოსავალი ავიღეთ 3 აპრილს. პირველი ორი კვირის განმავლობაში ვკრებთ დით 3 დღეში ერთხელ შუალედით. ეხლა უკვე იმის გამო რომ ზიანი ამინდები გვაქვს, ტემპერატურა გაიზარდა, ყოველდღიურ რეჟიმში ვკრებთ. თითო მოკრეფაზე ვკრებთ 100-120 კილოს მოცულობის მარწყვს. და შესაბამისად იმავე დღეს ვახდენთ რეალიზაცია. სახლში მოდის იმ დილის დაკრეფილი მარწყვი და არის ძალიან ახალი და ფრეში და აქვს ამიტომ განსაკუთრებული არომატი. მარწყვის ღირებულება არის 15 ლარი 1 კილო. სახლში მიტანით საკურამბოდან. ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ მოთხოვნა არის ძალიან მაღალი. რატომ არის მაღალი? იმიტომ რომ ნიტრატების შემცველობა არის დასაშვებზე ორჯერ ნაკლები. აქედან გამომდინარე თვლით რომ გარკვეული ნიშა დავიკავეთ ბაზარზე და რა თქმა უნდა ძალიან დიდი სურვილი გვაქვს რომ გავიდეთ ექსპორტზე. უბრალოდ ამ წუთას იმდენად აქტიური მოთხოვნა გვაქვს ადგილობრივ ბაზარზე რომ ჯერჯერობით არ გვაქვს საშუალება ექსპორტზე ვიფიქროთ. თუმცა რა თქმა უნდა უკვე გეგმაში გვაქვს და გადავწყვიტეთ რომ გავფართოვდეთ. მომავალი წლისთვის მინიმუმ ორჯერ უფრო მეტი მოცულობა უნდა დაგახვედროთ სტუმრად რო ჩამოხვალ. აგროტურების დაწყებას ვფიქრობთ მაისის მეორე ნახევრიდან, მაინც უფრო მეტი დრო გამოუთავისუფლებთ, არდადეგები დაეწყებათ ბავშვებს და დაფულის განმავლობაში ინტენსიურად გავაკეთებთ ამას. ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვებს მისცა განვითარების საშუალება და არ არის მხოლოდ ვთქვათ რაღაც მარტო თამაშების მეშვეობით და თან თავარი ის არის რომ მათ ძალიან მოსწონთ ჩვენთან სტუმრობა. ზოგადად ფიქრობთ რომ კარგი იქნება რომ ბევრ ადგილას მოეწყოს გაკეთდეს ეს აგროტურები რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა გაიგოს როგორი საინტერესოა მიწასთან მუშაობა, როგორი მუხტია, როდესაც შენი ხელით დარგულ ნაყოფს იგემებ და შედეგს რო ხედავ. რადგან ვფიქრობთ, რომ აგრო და აგროტურიზმი არის ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ეკონომიკის მომავალი. ყველაფერი ბიზნესზე და ეკონომიკაზე. გამოიწერეთ BMG. Subscribe.